სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა დღეს იქნა წაკითხული სახარება ლუკა მახარებლის სადაც ის მოგვითხრობს მაცხოვრის შესახებ რომელთანაც მივიდა მდიდარი ადამიანი და სთხოვა თუ სთხოვა რომ მიეცა მას რჩევა როგორ ეცხოვრა იმისათვის რომ დაემკვიდრა სასუფეველი ცათა. ეს ამბავი მდიდრისა და მდიდარი ახალგაზრდასი და მაცხოვრის ლაპარაკი აქვს სამივე მახარებას მოთხრობილი და სინოპტიკოსს ეგრეთ წოდებულს და იქ არის ნათლად ნათქვამი თუ ეს ახალგაზრდა რომელიც მთელი სულით ეძებდა საღვთო სასუფეველს მარადიულ ცხოვრებას მიდის მაცხოვართა და სთხოვს მას ამ დარიგებას რომ მოძღვარო სახეა რომ მითხარ მე რა ვიქნა რათა დავემკვიდრო სასუფეველი ცათა და მაცხოვარი ეუბნება მცნებებს რომ არ იმრუშო არ იპორო არ აცილის სამო რაც არ გინდა შენთვის არ მიაზღო სხვას პატივი ეც დედასა და მამასა შენსა და სხონდე რადგან ისევ უბრუნებს პასუხს ახალგაზრდა და ეუბნება რომ ეს სიყრმით ჩემიდან დამიცავს მე ამაზე მე მთელი ცხოვრება ესე იგი ვასრულებ ამას და აიღა მაკლს მე და აი მაშინ ეუბნება რომ ხან სრულყოფა გინდა ერთი რაღაცა გაკლია და ეს რაც გაკლია არის ის რომ გაყიდო ყველაფერი და შემომიდეკ მე აი ამ თქმაზე უკვე რასაკვირველია ეს ახალგაზრდა დამწუხრდა და განეშორა უფალს და მაცხოვარი აგრძელებს და ამბობს რომ ძნელად თუ შევიდეს მდიდარი სასუფეველსა ცათასა უადვილეს არს აკლემისა გასვლა ნემსის ხუნდში ვიდრე მდიდარი შევიდეს სასუფეველსა ცათასა რაზეც მოციქულები ესე იგი აღშფოთდებიან და იქ დგომი ხალხი აღშფოთდება ანუ გაუკვირდებათ და ეკითხებიან მას და ვისგან არის შესაძლებელი ვის მიერ არის შესაძლებელი სასუფეველსა ცათასა დამკვიდრება მაცხოვარი ეუბნება რომ შეუძლებელ კაცთაგან შესაძლებელი არის ღვთისა მიერ მოკლედ ლაპარაკია იმაზე რომ ადამიანი რომელიც პატიოსნად იქცევა და რჯულს ასრულებს როგორც ეს ახალგაზრდა კარგია და ეს ჯულის შესრულება არის მნიშვნელოვანი მაგრამ არის მოახლოებული ცათასასუფეველი და ეს ცათასასუფეველი არის თვითონ მაცხოვარი და ეუბნება რომ თუ აქ გინდა ჩემთან ერთად ყოფნა ამ სასუფეველში მაშინ გაქვს შენის რომ ყველაფერი დაუტევო და შემომიდგე მე რასაერად მაცხოვარმა ხაზი გაუსვა იმ არასწორ მიდგომებს რომელიც ძველ აღთქმაში იყო ხაზი უпроსწორედ გადაუსვა და ესეთი მიდგომები სწორედ ამ სახარებაში ჩანს როცა მაცხოვარი იტყვის რომ მდიდრის შესვლა არის სასუფეველსა ცათასა ძნელი ყველას გაუკვირდება თუ ვიღა უნდა ცხონდეს თუ არა მდიდარი და ეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ თქვეს და იმიტომ გაუკვირდათ რომ წარმოდგენა ესე იგი კეთილდღეობისა ადამიანისა პირდაპირ იყო დაკავშირებული ღმერთთან და ეს ძველი აღთქმისეული ამავე დროს ზოგადად წარმართულიც წარმოდგენები იმისა რომ ავად თუ არის ადამიანი ესე იგი ღვთისაგან ისჯება თუ მშიერია ესე იგი ღვთისაგან ისჯება თუ ის უშვილოა ესე იგი ღვთისაგან ისჯება და ასე შემდეგ არ არის სწორი და ამას ხაზს უსვავს მაცხოვარი და ამბობს რომ და პირიქით უпроსწორედ თუ შვილები გყავს ღვთისგან შეეული ხარ
თუ ჯანმრთელობა გაქვს ღვთისგან რჩეული ხარ და თუ მდიდარი ხარ ღვთისგან რჩეული ხარ. საზომი არის შენი მდგომარეობა, ეკონომიური, სოციალური, ოჯახისეული და ჯანმრთელობა, ხო? სამედიცინო მდგომარეობა შენი. და აი მაცხოვარი აი ამას ყველაფერს უგულებელს ყოფს და ეუბნება პირიქით ჩვენ ხედავთ რომ ბერძი იყო იოაკიმე და ანა ასევე ელისაბედი და ზაქარია ხომ და მათ მიეცათ და საერთოდ არ იყვნენ ღვთისგან დაწყევლილები პირიქით ღვთისგან რჩეულები იყვნენ ასევე ჩვენ ვნახეთ სხვა ადგილას მაცხოვარი ამბობს რომ სიგლახაკე ლაზარე სრულიად გალახაკი ლაზარე სრულიად ღვთისმოსავი იყო და პირდაპირ სასუფეველში აღიტაცეს მისი სული ესე იგი ანგელოზებმა და ამ დროს მდიდარი პირიქით სახე დაკარგული და ღვთისპირიდან წასული იყო ასევე ბრმაზე როცა ეკითხებიან მას ვინ შესწოდა ამან თუ მშობელთა მისთა რამე თუ ბრმად დაიბადა და იქაც არც ამათ შეუწოდოს არც მშობელთა მისთა მოკლედ ლაპარაკობს იმაზე რომ ბევრი რამ სამყაროში ესე ადვილად შესახედი არ არის ახალ აღთქმაში ღმერთი ისე მოუახლოვდა ადამიანს რომ ბევრი რამ ესე მარტივად გადასაწყვეტი არ არის და მაცხოვარი ამიტომ მიგავური ფორმით ხანდახან სხვადასხვა თქვათ მეტაფორებით თუ სინონიმებით თუ რაღაცა ბრძნული აზრებით თუ მარტივი მაგრამ ბრძნულად შესაძლებელი გადატანითი მნიშვნელობით აი ამ სირთულესაც წარმოაჩენს ხო და ესე იგი პირდაპირ მისაღები მისი სიტყვა ყოველთვის არ არის იმიტომ რომ სახარება ერთდროულად არის ადვილი გასაგებიც ვინც უმეცარია თქვათ უციგნურია და მას არ აქვს შესაძლებლობა არ ქონდა განვითარების და ასევე იმ ბრძენისთვის რომელიც ამ სიბრძნის დაწაფებას ცდილობს ანუ მაცხოვარი მოდის და სასუფეველის გზას აადვილებს იმიტომ რომ თვითონ ხსნის მას მაგრამ უფრო მდიდარს ყოფს ამავე დროს ადამიანს მის შეხედულებას მის დამოკიდებულებას მის სამყაროს აღთქმას ესე მარტივი აღარ არის გადასაჭრელად ესე არ იჭრება რომ ცოდვილია ავადმყოფი და მართალია ჯამრთელი ხო ესე არ იჭრება რომ დიდარი არის წარმატებული ადამიანი არის ღვთისგან რჩეული და გლახაკი არის და უპოვარი არის პირიქით განსაკიცხი ან რომ სხვანაირად სხვა საზომი შემოაქვს მაცხოვარს და ეს საზომი სრულიადაც არ არის დამოკიდებული შენს სოციალურ სტატუსთან ან და ოჯახურ მდგომარეობასთან ან შენ ჯანმრთელობასთან ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამესთან დაკავშირებული რამდენად გინდა შენ ღმერთთან ყოფნა და რამდენად ცდილობ რომ მასთან იყო და აი ეს მცდელობა შენი მარადმჟავ შენ ესე იგი სიცხადეში იყო და შენ მზად იყო უფალთან შესახვედრად მრავალი გავში აქვს აღწერილი ხო მაცხოვარი იღვიძებდით რამე თუ მოახლოებულს არის იღვიძებდით იმიტომ არ იცით პარავი როდის მოვა უცაბედად მოვა შენთან უფალი გესმით არა როცა არ ელოდები მაშინ მოვა ანუ მარად მზადყოფნა შენი იცი რა რაღაცა წარმატებას მიაღწიე და შენ ეს გარანტიას არაფერში არ გასცეს თუნდაც სულიერ წარმატებას სულიერ რას გულისხმობს სასულიერო ხარისხების მიღების წარმატებას ხო სადაც ახვედი კიბეზე გახდი რაღაცა ცნობილი სასულიერო პირი დღეს სხვათა შორის დაემთხვა და არის სწორედ ხსენება ალექსი შუშანია რომელიც სრულად იკვეთება ამ სახარებასთან იმიტომ რომ ის იყო უპოვარების ესე იგი გზამკვლევი ის იყო სიმდაბლის და სულის წრთნის ის იყო არავის გამკითხველი და პირიქით ეუბნებოდა რომ თუ ვინმეს გინდა რომ ჭკუა ასწავლო და განიკითხო იცოდე რომ ეს შენ ხარ და შენ განიკითხე შენი თავი ნუ მიეჩვევი სხვაზე ლაპარაკს ნუ გექნება წარმოდგენა რომ ვიღაცა შკუას დაარიგებ და უფრო დიდი ხარ და ამისთვის შენ გამოგარჩია უფალმა თუმცა თვითონ ძალიან ბრძენი და ნაკითხი ადამიანი იყო ამბობს იმას რომ სულის წრთნა არის მთავარი და ადამიანი როცა ამ სულის წრთნას შენ თავთან ბრძოლა სულის წრთნა ამას ქვია შენ თავს ებრძვი შენ როცა მანკიერებას შენსას
ვერ დაინახავ, ვერ აღმოაჩენ, ანდა თუ აღმოაჩენ, დანებდები მას და ხელს ჩაიქნევ, ესე იგი შენ იქნევ ხელს და განეშორები ღმერთს. ანუ ქრისტიანი მოწოდებულია, რომ სულ იბრძოლოს, ამას ნიშნავს და ვინც დაითმინოს ბოლომდე მაცხოვარი ამბობს, იგი სხონდეს. ანუ გარანტირებული შენ სასუფეველი არასდროს არც ერთ მომენტში არ აგაქვს შენ. არა, ვერც ერთ მომენტში ვერ იტყვი ადამიანმა, რომ მე იმდენი სიკეთე მაქვს გაკეთებული, ვაცი დავწვევი და განვისვენებ, მე მშვიდად. არ არის ესე. არავის არ ჭირდება, მაცხოვარ შენი სიკეთე არ ჭირდება. შენი სიკეთე გჭირდება შენ. და არა იმიტომ, რომ ამაზე ილაპარაკო და ხედი მაღლო, არამედ იმიტომ, რომ ამით შენ კიდევ უფრო მეტი ბრძოლა გამოუცხადოს შენ საკუთარ თავს. იმიტომ რომ ის სიკეთე, რომელიცაც შენ აკეთებ, რასაკვირველია ეს შენ თავთან ბრძოლის და შენი თავის იძულების ხარჯზე ხდება. ეს ოფლია, ეს წვალებაა, ეს სირთულეა. ისევე როგორც ნებისმიერი სათნოება, რომელსაც ქრისტიანი მიყვება, დაუდგება სწორედ ამ სათნოებებში, სწორედ გადალახვის და შრომის დახარჯვა. ისევე რომ ნებისმიერი საქმე, რომელიც სრულყოფილება, რაღაც დონის სრულყოფილებამდე გინდა მიიყვანო, უშრომელად არ კეთდება. ასევე ეს ქრისტიანული სათნოებების ჩვენ თავთან ბრძოლა, ჩვენ თავთან ბრძოლა, ეს სწორედ ამ ხაზზე გადის და სწორედ ალექსი შუშანია წმინდა ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ ცოდოა ის კაცი, ვისი სახელიც უფრო ესე იგი ცნობილია ვიდრე მისი საქმეები. და ესეთი მე ვარ ამბობს პირველ რიგში. და აი ყველაფერს რასაც ცოდვას მიაწერდა ალექსი, მიიწერდა საკუთარ თავზე. ეს სხვათა შორის მის საფლავზეც ესეთი წარწერა. ასე რომ ის მდიდარი, რომელიც კმაყოფილი იყო, რომ ღმერთისგან რჩეულია, კურთხეულია, ნახე სიმდიდრეც მისცა, არ მრუშობს, ოჯახი ყავს, კაცს არ კლავს, პატივს სცემს დედმამას, რა აკლს მას? გარანტირებული აქვს სასუფეველი, ღვთისგანაც ნაკურთხია და უცებ მაცხოვარ ეონება არ არის. ადამიანის მარადმზრდადი არსება და შენ თუ გონია, რომ ეს უკვე გარანტიაა შენთვის სასუფეველი, არა, აი გეტყვი შენ. აიღე, გაყიდე ყველაფერი და შემომიდე კვნა. გაყიდე ყველაფერი და შემომიდე კვნა. რა მძიმე სიტყვებია, ეს ხო არ არის მარტო მასზე ნათქვამი იმ ადამიანს. ამით ხო მაცხოვარი თითოეულ ჩვენთაგანს გვეუბნება. და გვეუბნება რას გვეუბნება? რომ არ გეგონოს შენ, რომ შენ აი ესეთი რჩეული ხარ და აი ესეთი დიდი ხარ ღვთის წინაშე. რომ შენ უკვე გარანტირებული გაქვს, ну ყოველ შემთხვევაში კმაყოფილი ხარ შენი ცხოვრებით. კმაყოფილი ხარ შენი ცხოვრებით. და თუ ჩვენ გადავხედავ ჩვენ თავს, ალბათ ამ ცრუ მდგომარეობას ადამიანისას, კმაყოფილებით მდგომარეობისას ადამიანისას, განსაკუთრებით ქრისტიანების, ვინც მართლა კეთილად ცხოვრობენ, ცოდვილ ადამიანს ალბათ უფრო განცდა აქვს ცოდებისა, ხო? აი ქრისტიანები, რომლებიც რაღაცნაირად ვართ ქრისტეს ჯულში და რაღაცა გული გამთბარი გვაქვს, აი აქ არ უნდა დაითესოს სწორედ აი ეს კმაყოფილების შეგრძნება. შეგრძნება იმისო, რომ რჩეული ვარ მე. და აქ თითეული ჩვენთაგანის რჩეულებაზე კი არა, მთელი ვიძახით, რომ რჩეულები ვართო და ჩვენ ყველაზე მაგრები ვართ მთელ მსოფლიოში. და ვხედავთ აგერ როგორი მაგრებიც ვართ. ყოველ შემთხვევაში დღევანდელ საქართველოშიც ვხედავთ, ხომ? როგორც მაგრები ვართ. და აი ესე რომ ჩვენ კმაყოფილებაში კი არ უნდა ჩავარდეთ. ჩვენს რაღაც გაკეთებულ საქმეებით კი არ უნდა ვტკბებოდეთ, არამედ მარაჯამ უნდა ებრძოდეს შენ საკუთარ თავს. და აი ეს ბაცილა ამპარტაუნების, ქედმაღლობის, ზევიდან ყურების და რაღაცა ჭკუის დარიგების და თითისქნების უნდა მოსყოს ადამიანმა, ქრისტიანმა თავის ცხოვრებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, იმიტომ რომ პატარა ეს ბაცილა, ისევე როგორც ერთი წვეთი ძმარი აფუჭებს ტონობით ღვინოს, ესევე ერთი პატარა ამპარტავნული, ქედმაღლური შენი მდგომარეობა სულიერი შეიძლება გაგიფუჭოს ყველაფერი, რაც შენ გიკეთებია. და ამ ხრივ, აი ამ ქედმაღლობის მდგომარეობაში
რატო ამბობს ესე მკვახეთ მაცხოვარი რომ დიდარი ძნელად შევა? იმიტომ რომ უდიდეს განსასწელშია რეალურად დიდარი, ხო? ჩვენ ვიცით დიდარი ადამიანები წმინდანებიც არიან. მაგრამ მათ შეასრულეს სამღვთო სიტყვა და მთელი თავისი ქონება დაახარჯეს სხვა ადამიანებს. ისინი მიხვდნენ რომ ეს ქონება მე კი არ მომეცა რომ გვილები ავიშენო, თვითმფრინავები ვიმყოფო 250 და რაღაცა ანტარქტიდა დავიმყრო და სეიშელის კუნძულები. არამედ იმისთვის მომცა ღმერთმა რომ ხალხს დავეხმარო და გავიტანო. ესეთი მდიდრები არიან. მაგრამ სიმდიდრე წარმოიდგინეთ რამხელა განსაცდელი აქვს ადამიანს, რამხელა ქედმაღლობა უნდა ქონდეს, რომ ამდენი რამის შეძლება შეგიძლია. ხო დღეს ხო ფული, მამონა, ყველაფერს, თითქმის ყველაფერს გააკეთებს დღევანდელ მსოფლიოში, ხო? წინა საუკუნეებში ვერ გააკეთებს, შესაძლებლობა ამდენი არ იყო. ვიწრო თუ შენ რაღაცა პატარა რაღაცას დაიკმაყოფილებდი, ასე ვთქვათ. აი დღეს წარმოიდგინეთ ფულის შემთხვევაში აი სურვილი მითხარით, რომელსაც ვერ დაიკმაყოფილებს ადამიანი. ნებისმიერი დონის სურვილს დაიკმაყოფილებს, ხო? და რამხელა განსაცდელში ახლა ესეთი ადამიანი. ამიტომ ამბობს მაცხოვარი რომ ძნელად შევა ცათასასუფეველში მდიდარი. ძალიან ძნელად შევა, იმიტომ რომ ეს განსაცდელი არის მისთვის დამანგრეველი. იმიტომ რომ ადამიანი ხდება მონა ქონების. ადამიანი ხდება უფრო მეტიც დღეს ისეა ქონება, რომ საბანკო ანგარიშში გაქვს ქონება. შეიძლება ეს ფული, ოქრო, თქვათ, რაღაცა განზეულობა, საერთოდ შეხებადი არ იყოს. შენ გქონდეს ეს ქონება საბანკო ანგარიშზე, მხოლოდ კომპიუტერში რო შეხვალ შენ ანგარიში, ნახავ ამ ნულებს და კმაყოფილი ხარ და გახარებული ხარ. ხელითაც ვერ ეხები. რაღაც ეფემურ ნოლებს ხედავ. და ერთი ნოლი რომ მოაქვს, შეიძლება გული გაგისკდეს. შეიძლება ის ბანკი რომ დაზარავდეს, შენ შეიძლება ინფარქტი მიიღო და უმძიმეს მდგომარეობაში ჩავარდე. მაშინ როცა ქრისტიანი მოწოდებულია რომ განთავისუფლდეს. აი დღეს ნახეთ ტელევიზიები დარბიან როგორმე დაინახონ სიმდიდრე სასულიერო პირების. კარგია, გააშუქონ ყველაფერი. მაგრამ ამათ გონიათ რომ ქრისტეს ნათქვამი რომ უპოვარება უფრო კარგია, უნდა გასცე ადამიანმა და იცხოვრო ესე იგი სისადავეში არის ნათქვამი სასულიერო პირზე. არ გონიათ რომ ეს ნებისმიერი სასულიერო პირი საერთოდ არ იყო ის ახალგაზრდა რომელიც მივიდა. ჩვეულებრივი ადამიანი იყო რომელიც ცხოვრობდა ჩვეულებრივად. ანუ ის მაცხოვარი ესე არ არჩევს, ის არის სასულიერო პირმა უნდა მისცეს მაგალითი ერთმნიშვნელოვნად. რასაკვირველია, უნდა მისცეს მაგალითი და კეთილი მაგალითი უნდა მივცე. მაგრამ ეს არ განთავისუფლებს შენ სასულიერო პირის არასწორად ცხოვრება, შენ არ განთავისუფლებს იმისგან, რომ ის სიტყვა შენზეც არ მოქმედებს. მარტო სასულიერო პირს კი არ უთხრა. შენ გითხრა სახარებას რომ კითხულობს, ხალხი ძერზეთი არ კითხულობენ, მაგრამ თუ წაიკითხავ, სულ გონია რომ მეზობელზეა ლაპარაკი, ან ვიღაცა ის ვინც მტერია მისი, როგორ იპოვა მასში, ზუსტად ის რაც სახარებაში წერია. ამ დროს სახარება მხოლოდ და მხოლოდ შენ გელაპარაკება. იმიტომ არის სახარება ესეთი მნიშვნელოვანი, რომ პერსონალურად შენთან მოდის, ეს შენ გელაპარაკება. ის იუდა მე ვარ, ის ქრისტეს ჯვარცმელი მე ვარ, ის რა ქვია ქრისტეს გამყიდველი მე ვარ, ის ცოდვილი მეძავი მე ვარ და ასე შემდეგ. და ის მაცხოვარი რო ეუნება სხვადასხვა დარიგებებს, მემარიგებს ის ჭკუას, სხვას კი არ არიგებს ჭკუას. ამიტომაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყოველი სიტყვა სახარებაში წაკითხული არა ესე პირდაპირ და პრიმიტიულად გავიგოთ. თუ არა და მაშინ ამბობს ესეთ რაღაცას მაცხოვარი, რომ თუ თვალი გაცნობს ამოითხარე შენი თვალი. ხა პირდაპირ უნდა გავიგოთ ეს და თვალდათხრილი რამდენჯერ ცდუნებული ვარ ახლა მე პირადად ამდენი თვალი არ მაქვს. და მაშინ მთელი ქრისტიანები დაბრმავებულები უნდა ყოფილიყვნენ, წმინდა მამები სუბრმები უნდა ყოფილიყვნენ, ხო? მაგრამ ეს ლაპარაკობს ადარებს რომ რამდენად ესე იგი დაგტანჯავს შენ ეს ცოდვა, რომ შეიძლება შევადაროთ რომ ბრმა სიბრმავე ჯობია იმ დატანჯულობას,
რასაც ჩვენ ეს მოგიტანს და სრულებედაც არ ნიშნავს იმას, რომ მარჯვენა მოიჭრა ხელი თუ გაცდუნებს, თავი მოიჭრა თუ თავი გაცდუნებს და ასე შემდეგ. მაგრამ უნდათ რომ პრიმიტიულად წამროგიჩინონ ქრისტიანობა. უნდათ რომ ჩვენ ქრისტიანებსაც და სხვებსაც შორს არ მივდივარ. რომ პრიმიტიულად წარმოაჩინონ და ქრისტიანობა არ არის პრიმიტიულობა. ქრისტიანობა არის წიგნობარი აღმსარებლობა. ნახეთ ეკლესია მონასტრები ჩვენი უძველესი უმდიდრესი ბიბლიოთეკებით, ხო? სოფლიოში არ იყო ერთი ალექსანდრიის უძველესი ბიბლიოთეკა იყო. ცნობილი მაკედონელის დროიდან დაარსებული და იმის შემდეგ ანტიკური ხანის შემდეგ უდიდესი ბიბლიოთეკა იყო ყველა მონასტერთან. წიგნსაცავები, აკადემიები, უნივერსიტეტები, აი ეს უნივერსიტეტი დღეს რო გვაქვს და საგანმანათლებლო სისტემები, ეკლესიის წიაღში მოხდა მისი ჩამოყალიბება და ესე იგი მისი დაარსება. სხვადასხვა აღსანიშნავი ერთი რამეც. ეს რასაკვირველია ეს უნივერსიტეტის ტიპი, რომელიც არის დღეს არის დასავლური ცივილიზაციის, ანუ დასავლური საქრისტიანოს ესე იგი 8 წლის შედეგი ესეთი ტიპის უნივერსიტეტი, რაც ძალიან კარგია თავისთავად, მაგრამ იყო საოცრება, როცა ბენედიქტ მე-16 ამას წინათ როცა იყო რომის პაპი, ეხლა გადამდგარია, ხო, იცით თქვენ, ხო? დააპირა რომ მისულიყო ვატიკანის მიერ დაარსებულ უნივერსიტეტში რომში წარმოიდგინე. მისალოცად 300 შეკრიბეს 300 სტუდენტი, რომელმაც გამოხატა პროტესტი, რომ ჩვენ ვართ საერო დაწესებულება და არ გვჭირდება სასულიერო პირები. წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება ადამიანის ტვინი შეუბრუნო ისე, რომ ეკლესიის მიერ დაარსებული ამ იმის ცოდნის წყაროს ადგილას ადამიანი ბოლო-ბოლო ამხელა კაცია, ხო, გამორჩეული კაცი ცოდნია თან, უწოდინე ხო არა? რომის პაპია ბოლოს და ბოლოს. რომ არ მიიღო და არ შეუშვა. და ეს კომუნისტური რაღაც სოციალისტური რაღაც რაღაც ესეთი პროგრესული აზროვნება ჩვენ გავიარეთ ეს პროგრესი კომუნისტებმა გვაჩვენეს მე-20 საუკუნის დასაწყისში და ეს პროგრესი იყო სწორედ ეს ამ ლოზუნგებით რომ ეკლესიას თუ დავამარცხებ და გავაჩანაგებ ჩვენთან იქნება ყველაფერი კარგად და შევალთ კომუნიზმში. მაგრამ არ მოხერხდა დაინგრა კომუნიზმი და აშენდა ისევ ეკლესიები. ეხლა შეიძლება ყველაფერი ისევ შებრუნდეს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. თავარია ქრისტე მოდის ჩვენ პერსონამდე, ჩვენ წინააღმდეგობა დროს და ქრონოს კი არ უნდა გაუწიო, დროს კი არ უნდა ეწინააღმდეგო. არამედ შენ ნებისმიერ დროში უნდა დაინახო ქრისტე. იმიტომ რომ იმ დროს მფლობელიც ქრისტეა, იმ დროშიც ქრისტეა. ჩვენ არ გეგონოს რომ მე-5 საუკუნეში რახან ივანე ოქროპირი იყო კონსტანტინოპოლში, იქ რო დავბადებული ყავით, გაბწყინებული ქრისტიანები ვიქნებოდა. იქაც იგივე პრობლემა გვექნებოდა. და აქაც არის ქრისტე. ესეთ ნათქვამი აქვს თუ გახსოვთ წმინდა მამას ერთ-ერთს აღარ მახსოვს სახელი, მაგრამ ნათქვამი ძალიან კარგია. თუმცა ეს მამების ერთიანი აზრია, რომ ლოთი სოდომში გამართლდა და ადამი 64-ში დაეცა. ადგილმდებარეობას მნიშვნელობა არ აქვს. შენ შეიძლება იერუსალიმში იყო ცოდვილი და რაღაცა აი წალენჯიხაში კი არა, სენაკში იყო აგერ მართალი ნოქალაქებში ალექსი შუშანია, ხო? ასე რომ ეს დღევანდელი ჩვენი წაკითხული სახარება იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ეს სიტყვები მაცხოვრისა გაყიდე ყველაფერი მოწოდება რომ შენ მზად უნდა იყო ყველაფრისთვის ღვთის გულისთვის არის ჩვენზე ნათქვამი და არა 2000 წლის წინ ვიღაც ახალგაზრდაზე მდიდარზე ან დღევანდელ მდიდარ ხალხზე რომელმაც არიციან ფულისად წაიღო. მერტმა დაგლოცოთ ბედნიერები გამყოფოთ და იყავით ძლიერი. თავს გაუფრთხილდით და შორს-შორს იდექით ხოლმე.